გაგრძელებ ჩვენს გადაცემას, წინა საახალწო გადაცემას, არის 2022 და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი, მომღერალი ხატია ლაზუაშვილი. ხატია, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის და როგორ ხარ, როგორია წინა საახალწო განწყობა? აბა, მშვენიერი, რა თქმა უნდა, წინა საახალწო ყოველთვის კარგი განწყობა გვაქვს. მე მგონი ყველა ადამიანი ესია, ახალ წელს ველოდებით სულ მოთქმელად, ეგრეთ რო ვთქვათ. რავი, ჩვენს შვენიერ განწყობაზე. ძალიან კარგი. და როგორ ეგებები ხოლმე, ანუ როგორ ემზადები, მოდი ჯერ ასე ვთქვათ, ახალი წლისთვის, როდის იწყება აი ეს სამზადისი საახალწლო შენს ოჯახში? ხო, სიმართლე გითხრა, მე ცოტა სულსწრაფი ვარ. ჩემი საახალწლო სამზადისი იწყება ნოემბრიდან. ხო, ნოემბრის ბოლოდან უკვე დღეს უკვე ყველაფერი წესრიგში მქონდა. უკვე მე მგონი შენთან დადგა ახალი წელი, ხო, უკვე აღნიშნე კიდე. საჩუქრების გახსენი უკვე მინდა. ნაძვისხე, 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 რა თქმა უნდა, ტრადიციულად ნაძვისხე. ანუ ეს ყოფილი ნოემბრის დასაწყისში ეს ნაძვისხის თემა? არა, ნოემბრის დასაწყისში არ დგავ ნაძვისხეს, ხო, ჭკარაჭკარა გავაწყოთ ხომ, მაგრამ ხო, ნაძვისხე. კარგი, და ახალი არის ხოლმე ნაძვისხე ყოველწლიურად, თუ ცდილობ რომ იგივე სათამაშოების მხრივ შემოტო რაღაც ახლები? აა, წელს ახალი ნაძვისხე გვაქვს, ახალ სახლთან ერთად. აჰა, გილოცავთ. დიდ მადლობა. ხო, და ასეც რა ვთქვათ, ახალი რაღაც კუთხე მოვაწყეთ და ასე შემდეგ. აჰა, ძალიან კარგი. ახალი სახლი, ახალი ნაძვისხე და მართლაც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ შენთვის მართლაც განსხვავებული ახალი წელი მოდის, ხო? და აქვე მინდა კითხვა, აი, რადგან ესეთი კარგი სიახლეებია შენს ცხოვრებაში, როგორ შეაფასებდი 2021 წელს? Ну, თუ არ გავითვალისწინებთ ამ კოვიდის თემას თავისთავად, რომელმაც ყველა თავისთავად შეგვიქმნა ცუდი განწყობა ამ ორი წლის განმავლობაში. ხო, ყოველთვის ხდება, მე მგონი, ცუდიც და კარგიც. რაღაცა ცუდი მოგვიტანა ამ წელმა, რაღაცა კარგი. მეც მომიტანა კარგი. შევხვდი ჩემს საყვარელ ადამიანს. მართლა, წელს გაიცანი შენ საყვარელი ადამიანი? არა, წინა წელს. მარა წელს ცოტა გავასერიოზულა. აა, ოფიციალური სახე მიიღო ამ ყოველდღე და რა მაგარი წელი ქონია და ეხლა ნამდვილად ვერ იტყვი რომ 2021 წელი ცუდი წელი არისო ჩემთვის, იმიტომ რომ ესე იგი ოფიციალური გახდა თქვენი ურთიერთობა, ახალი სახლი, ახალი ნაძვისხე, კიდევ რა არის ახალი? ახალი სიმღერა. სიმღერა, ხო, სიმღერაც ახალია, წელს ჩაიწერა და წელს გაჩნდა იდეა ამ სიმღერის ჩაწერის. კი ბატონო. კარგი, სანამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ისევ და ისევ საახალწო თემას მინდა დაუბრუნდეთ. მაინტერესებს, სათხვდები ამ ახალ წელს და მეკვლეობის თემასაც რომ შევეხოთ. მეკვლეობის თემა, ალბათ, ჩემთან წავალ მეპირადად მეკვლეთ. და ანუ კარგი ფეხი გაქვს და მაგეთო? მე მგონი, რა ვიცი, გააჩნია ადამიანს რას უსურვებ, ხო? ანუ როგორი გულით შეხვალ, ხო, როგორი განწყობით. არ, მე მგონი არ არსებობს თუ კარგი განწყობა, კარგი აურა, სიყვარული შეხვალ ოჯახში, არ მგონია რომ ეგ ცუდი მეკვლეობა იყოს დაბედებული ოჯახისთვის. გეთახმები, კი ბატონო, გააჩნია ზოგადად ალბათ მაინც განწყობას, არა მარტო ახალი წლის ღამეს, არამედ ზოგადად ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? თუ კი ვიქნებით ისეთი ლაღები, მხიარულები და პოზიტიურად შევხვდებით ცუცაც და კარგს თავისთავად, ალბათ ის ყველაფერი მაინც ადრე თუ გვიან ისევ და ისევ ჩვენ დაგვიბრუნდება. საახალწო სუფრას რაც შეეხება, ეხა ახალ სახს, ახალ ნაძვისხეს ჭირდება საახალწო სუფრაც, ახალი გემრიელი. როგორ იქნება ეგ ამბავი? შევეცდები, რომ გემრიელობები მოვამზადო. ანუ ესე იგი შენ უნდა იფუსფუსო სამზარეულოში. ნახოთ, ნახოთ, გააჩნია რა თუ არ, ჯერ არ დამიწყე. ეხა კარგი ფეხი რომ გაქვს, როგორც მეკვლეს გავარკვიეთ და ხელი როგორი გაქვს, ანუ როგორ აძავე? მობრძანდი და გასინჯე. კარგი, დამპატიჟე და მოვალ, ეხა დაუპატიჟებლად ხო არ მოვა? კარგი, დაკპატიჟე. კარგი, ესე დავიპატიჟე, მოკლედ ჩემი საკუთარი თავი. და რა შეეხება ეხა ბედობას? როგორია შენთვის პირადად ბედობა და რამდენად ცდილობ ბედობა დღეს? დაიბედო აქცევ ყურადღებას და თქვათ დაიბედო და ისე გაატარო ბედობა, რომ ყველაფერი ისდაგებედოს, რაც ყველას ძალიან გიყვარს. ცირა ბედობას ესე არ გეგმა ყოველთვის, რომ რაღაცა დავიბედო აუცილებლად, დაგეგმილად. და რატომღაც სულ ყოველთვის ისე ხდება, რომ სულ მუშავ ბედობა დღეს. მღერი, ანუ. აა, სიმღერით არ მღერი ამ ბედობა დღეს, თუმცა წინა, იმიტომ რომ მე
ჩინეთში ვცხოვრობდი ძალიან დიდი ხანი. ესე იგი შენ ჩინურის გეცოდინება. ხო და არ დაიდარდო მითხარი? არ დაიდარდო. ნუ არ მოიწყინო, მოდი, ხო არ მოიწყინო, არ დაიდარდო. ბიეკულ არის, არ ხო მოიწყინო. ბიეკულ? ხო. ку пику ку ку ესო ფარკომენტატა რამდენი წელი იყავი შინეთში 5 წელი ჩავაპარე ვისწავლე და ჩამოვედი 20-ის დასაწყისში როცა პანდემია დაიწყო შემოვედი თურა შემოვიდა პანდემია ესე იგი შენ შემოიტანე შენი შემოტანილია ეს კოვიდი კარგი დაპირებ ისევ წასვლას ხო, აი არა, იმიტომ რომ შეიცვალა გეგმები ჩემ ცხოვრებაში. საყვარელი ადამიანი ნახე, სახლი ციყიდე და ბედნიერი ხარ. ენა იცი რა, თორე ახო 5 წელში ისე კარგად ისწავლიდი შენ, რომ. კი, ძალიან, იმიტომ რომ იქ ვსწავლობდი და ფაქტიურად სუჩინელებთან, იმიტომ პატარა ქალაქში ვცხოვრობდი და ქართველი არ იყო, სუჩინელებთან მიწევდა კონტაქტებს, რომ საკმაოდ. და ხატია, იცი, რა მაინტერესებს ანუ სიმღერის მხრივ. როდის რასაკიდან დაიწყე სიმღერა და ანუ სიმღერა გამოდისა უფრო ჰობია შენთვის? უფრო ჰობია, კი. ეხა ცოტა წინა პლანზე წამოვიდა, მაგრამ ბავშვობიდან ვღიღინებ და ძალიან მიყვარს სიმღერა, მინდა გითხრა. ჩვენ ახლა დუეტი ვიცით. დათოსთანაც რომელი ჟღერს ჩვენს ეთერში? დუეტი, რომელიც საქართველოში გამოვიდა. გაჟღერდა იყო შენ და დათოსი, კი ბატონო. დათოსთან ერთად შედგა. ხუჯაძე აქვე დავამატოთ. და ეხლა უკვე გაჟღერდება საახალწო სიმღერა შენი შესრულებით, ეს უკვე სოლო სიმღერაზე გვაქვს საუბარი და ანუ აპირებ რომ აქტიურად ჩაწერო სიმღერები? კი, ანუ ჩემი პირადი სიმღერები ძალიან ბევრი მაქვს უკვე დაგროვილი, იმიტომ რომ წერდი ხოლმე ასეთი. ანუ შენი საავტორო სიმღერები? ხო, საავტორო სიმღერები და ვაპირებ რომ ნელ-ნელა ჩავწერო. ძალიან კარგი. ყველა თუ არა უმეტესობა. ისე როცა გულს უხარია, როცა გულს უყვარს ეს საქმე, ჰობის დავარქმევთ თუ რას, რა მნიშვნელობა აქვს, როცა გემღერება უნდა იმღერო. რა თქმა უნდა. მითუმეტეს თუ კი შეგიძლია რომ დაწერო სიმღერა და შენი საავტორო სიმღერით შეაყვარო თავის შენს გულშემატკივრებს. მოდი მოგვიყევი ახლა აბა ისტორია სიმღერის, მუსიკა, ტექსტი, არანჟირება, სტუდია. ესე იგი მუსიკა ტექსტი არის ჩემი. სიმღერა დაიწერა ამ წელს, ესე დაახლოებით. ეს ძალიან მაგარი წელი გაქვს. იყურებ გისმედავს გასი არავის არ ულაპარაკი ვერთი კვირის განმავლობაში დაახლოებით 4-5 თვის უკან დაიწერა სიმღერა ჩაწერით ჩაიწერა ნოემბრისკენ დაიწყო ესე ჩაწერა ჩაწერით ჩაიწერა ზი სტუდიოში ზაზა გოჩიტაშვილთან არანჟირება და გამოვიდა ეხლა პლატფორმებზეც დაიდო ეხლა შესაბამისად პირველი კონტენტ მოსკროლე ეგრეთ რა გაჟღერდება ექსკლუზივი სახით არ დაიდარდოს ეთერში და მოდი ახლა მიულოცე სრულიად საქართველოს ჩვენს მსმენელს შენს გულშემატკივრებს შენს ოჯახის წევრებს არ ვიცი ყველა იმ ადამიანს ვინც შენ გიყვარს დამდეგი შობა ახალი წელი ნამდვილად გისურვებთ ყველას აბსოლუტურად თვითონ ყველა ადამიანს გისურვებთ შობა ახალ წელს დამდეგს გისურვებთ ხავს ბარაკას სიყვარულს რაც მთავარია და შემდეგი ახალი წელი ყოფილიყოს ჩვენთვის ყველასთვის კარგის მომტანი პანდემიის გარეშე. შენ მოგიტანია პანდემია ყველაფერში იბრალი ყოფილა. Ну да, мабрана, ყველაფერს. კარგი, მოკლედ ხატია ლაზუაშვილი იყო ჩვენი წინასაახალწო გადაცემის სტუმარი და მოვისმინოთ ახლა რიგით მეორე სიმღერა შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას მისი შესრულებით რიგით პირველი გახდა სიმღერა რომელსაც ხატია და დათო ხუჯაძე ერთობლივად წარმოადგენდნენ და ამჯერად საახალწო სიმღერა რათა წინასაახალწო განწყობა კიდევ ერთხელ შევიქმნათ ამ სიმღერის ფონზე ეს სიმღერა გახავთ ახალ წელს მადლობა კიდევ ერთხელ ბევრი წარმატებები და ბედნიერი 2022 წელი